წყინვალეში და ული ტრადიციის ამებ საფლავების კურთხევით დაიწყო ქრისტე აღდგა მორწმუნებმა თავიანთ გარდაცვლებს მაცხოვრის მკვდრეთით აღდგომა დილიდან ახარეს ჭირის უფლებმა გარდაცვლების საფლავზე აღდგომა ნობათი და თაიგულები მიიტანეს სანთლები დაანთეს და უფალს გარდაცვლილთა სული შენდობა სთხოვეს ქრისტე აღდგა ჭეშმარიტა აღდგა დღეს მოსულები ვართ სასაფლაოზე რომ მიცვალებულებსაც ვახაროთ აღდგომის ეს ბრწყინვალე დღესასწაული განათლოს ღმერთმა მათი სულები ქართველებს სისხლში და ხორცში გვაქვს გამჯდარი პატივისცემა გარდაცვლილების მიმართ და ამიტომ ამ დღესასწაულს უდიდესი დღესასწაულის მეორე დღეს ჩვენ გვინდა ეს ბედნიერი დღე ვახაროთ ჩვენს მიცვალებულთა სულებს და მათ სამარადისო ნათელი უსურვოთ